დავბრუნდით ყოველ პირდაპირ ეთერში უკვე სტუმრებთან ერთად. Ძალიან საინტერესო ბიზნეს თამაშის შესახებ ვისაუბრებთ. ინტელექტ რინგი ასეთი აი ამ პროექტის სახელწოდება, თუმცა მანამდე მოდი სტუმრები გავასწრო ჩვენს ტელემაყურებელს. ნიკა ჩილინდრიშვილი, FESC-ის პრეზიდენტი და ზურა გურგენიშვილი, FESC-ის PR მენეჯერი, მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ილიაუნის ახალი იდეა ერთი ახალი პროექტი. ძალიან აქტიურ ცხოვრებას ეწევით უნივერსიტეტში, როგორც ხდებით. ახალი ეს პროექტი ტარდება უკვე მეორედ და ამ პროექტის ჩატარებას ვამთხოვთ ხოლმე FESC-ის დაბადების დღეს, რომელიც არის 22 მაისს და წელს FESC-ი 5 წლის ხდება უკვე და ეს პროექტი იქნება მეორედ. აი, იმიტომ არის ეს გრანდიოზული პროექტი, აი, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ეს ინტელექტ რინგი 4 პროექტს აერთიანებს, ხო? დიახ, ხო, ანუ პროექტი წარმოადგენს ინტელექტუალურ თამაშს. 5 წლის განმავლობაში ჩატარებული გქონდა უამრავი პროექტი და ამ პროექტებიდან ამოვარჩიეთ, ანუ კვლევის დეპარტამენტმა ჩაატარა კვლევა სტუდენტებში. ამოვარჩიეთ 4 საუკეთესო პროექტი, რომელიც ერთიანდება ამ პროექტში და მონაწილეობას მიიღებენ სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტების დაკომპლექტებული 5-კაციანი გუნდები, სულ იქნება 20 გუნდი, ანუ საერთო ჯამში მონაწილეობას მიიღებს 100 სტუდენტი. უფრო კარგად რომ მოგვიყვეთ ახლა პროექტის შესახებ, ეს გუნდები მონაწილეობას მიიღებენ და რა იქნება ამ თამაშების ესეთი პროექტი შედგება 4 ტურისგან და თითო ტური არის კონკრეტული ერთი პროექტი ჩვენს მიერ ჩატარებული. ეს იქნება ბიზნეს რუმი, ერთ-ერთი ცნობილი პროექტი ჩვენი, ბიზნეს ვუმენი და ასე შემდეგ. თავარი ხაზი როგორც მივხვდი არის ბიზნესი. ბიზნესის სფეროდან იქნება შეკეთება. კლუბი არის ეკონომისტა, მომავალი ეკონომისტა სტუდენტური კლუბი და ნებისმიერი პროექტი, აქტივობა, ტრენინგი თუ რაც იქნება, ყველაფერი არის დაკავშირებული ბიზნესთან და ასევე ჩვენ წესდებაში გვიწერია ქველმოქმედებაც და ვცდილობთ რომ ისეთი პროექტები ჩავატაროთ, რომელიც დაეხმარება ახალგაზრდებს რაღაც ისეთ პრობლემების აღმოფხვრაში, როგორიც არის მაგალითად პროფესიის არჩევა ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა ვიცი, ინტელექტ რინგზე უფრო დეტალურად გეტყვით, ანუ რა პროექტები პირველი. კი ბატონო, აი ეს 4 პროექტი ვთქვათ, რა არის? ერთი არის რაღაც პირველი პროექტი, პირველი ტური იქნება ეს ბიზნეს ვუმენი, რომელიც შარშან ჩატარდა, ამ პროექტიდან იქნება დასმული 5 სააზროვნო კითხვა ბიზნესიდან და 5 კითხვა ცნობილ ბიზნესმენ ქალებზე და კაცებზე, ან ბიზნეს ვუმენი. ამ პროექტში, როდესაც ეს პროექტი ჩატარდა, იყო 5 კაციანი ქალებისგან და კაცებისგან დაკომპლექტებული გუნდები. შემდეგი არის I am intellectual marketer, ეს ერთი თვის წინ ჩავატარეთ ეს პროექტი და ძალიან ისეთი სახალისო პროექტი იყო, იმიტომ რომ რაღაც მარტივი პროექტი იყო შედარებით და ამ პროექტის გენიალობა სწორედ სიმარტივეში იყო და აქედან ის იქნება. ანუ ზუსტად. დიახ, ერთ-ერთი ტური იყო ლოგო ქვიზი, ძალიან სახალისო და ის ლოგო ქვიზიდან დაისმება 10 კითხვა ამ პროექტზეც. შემდეგი არის ჩვენ ცნობილი აპლიკაცია ლოგო ქვიზი, მაგის. დიახ, დიახ, აი თითქმის ამის გავსი. შემდეგი არის ინტელექტუალი მარკეტოლოგი, ეს ერთ-ერთი პიონერი პროექტია ჩვენი, ძალიან დიდი ხანია ტარდება და აქედან იქნება დასმული 5 შეკითხვა, აი რასადროდი სტილის ლოგიკური შეკითხვა ბიზნესიდან და აი ბოლოს ამ ტურის ბოლოს იქნება кейსი, რომელზეც დრო ექნება და უნდა ამოხსნან кейსი, ანუ ვინც ყველაზე კარგად ამოხსნა ბიზნეს кейს ამ ტურის გამარჯვებულს, ეს იქნება და მიიღებს შესაბამისად ქულას და ბოლო არის ჩვენი ერთ-ერთი განსხვავებული და არაორდინალური პროექტი ბიზნეს რუმი, სადაც ქონდა დამატებული ამ თამაშთან ერთად თეატრალური ელემენტები და ეს გამოიხატებოდა იმაში, რომ ასეთი გამოგონილი პერსონაჟი ყავდა 1 დოლარი, რომელიც რაღაც სარისკო გადაწყვეტილება მიიღო და მთელი ფული დაკარგა და შემდეგ გადაწყვიტა, რომ თავისი დარჩენილი კაპიტალი ჩაედო ბიზნეს რუმში, ასე ვთქვათ, და ამ პროექტში ქულების მაგივრად იყო, ფულს აგროვებდნენ, ანუ ნებისმიერ გამოცნობილ კითხვაზე შესაბამის თანხა იყო, აგროვებდნენ ფულს და უნდა გადაერჩინათ ბიზნეს რუმი, რომელი ბიზნეს 1 დოლარი უნდა გადაერჩინა, რომელიც ანუ გამოსავალის ძიება ალბათ პროექტის წარმოდგენის ბიზნესმენისთვის ერთ-ერთი აუცილებელია, რომ შეძლოს გუნდური მუშაობა და ასევე კრიზისურ სიტუაციაში მიიღოს გადაწყვეტილება, სწორი გადაწყვეტილება და ჩვენ ვეხმარებით სტუდენტებს ან უნარების განვითარებაში, ჩამოყალიბებაში. ბიზნესმენი გუნდური მუშაობა. ცოტა რაღაც ახალი სტერეოტიპი. აა, რომელი ფაკულტეტის სტუდენტები გაერთიანდება? ფაკულტეტს არ აქვს მნიშვნელობა, თუმცა ჩვენი პროექტები მიმართულია ბიზნესისკენ. უნარების მაინც შენზე დამოკიდებული, თუ სწავლობ, დაუშვათ ფილოსოფიაზე, შესაბამისად გაგიჭირდება ამ პროექტში კონკურენციის
Da business room ze voluturi iqo eseti, romelit zalyan moezona studentebs, qavda MFX-is tsarmadgenlebi moezveuli, MFX-i ar sabroker kompaniya da kitqvebi iqo dasmuli soplio ekonomikashi. Diaq, mat mier shedgenili kitqvebi soplio ekonomikashi momxtari ragats tsvillebebis shesakheb da ushvat 2003 cels gaizarda kompyuterebis tsarmoeba da ramoevdo da vertsxs da unda daizrat pasukhebi amaze da gamodis shemdeg tsarmadgenel da khsnis ramoevdo vertsxs anu am dros rodesats kompyuterebis tsarmoeba გაიზარდა წარმოებაში იყენებდნენ ვერცხლს შესაბამისად ვერცხლის ფასმა გაიზარდა ანუ გამოჩნდა სლაიდზე ტრენდი სადაც ასა ვერცხლის შემოსნებითი ანალიტიკურ ნარს უმჯობესებს ასე ვთქვათ რაღაცა ლოგიკურად საორგანიზაციო საკითხებზეც რა ვისაუბროთ რომელი უნივერსიტეტები იღებენ მონაწილეობას რომლები არიან ყველაზე აქტიურები ჩაგიტარებიათ ხო ადრეც არ არის პირველი შემთხვევა და აი დაუშვათ როგორი სურათი გაქვთ დღეს რომელი ყველაზე აქტიური ამ კუთხით ყოველდღე ყველაზე აქტიური რა თქმა უნდა ილიას უნივერსიტეტი იქნება იმიტომ რომ ჩვენ ვართ ილიას უნივერსიტეტის ბაზაზე დაფუძნებული თუმცა თქვენი უნივერსიტეტიდან რამდენი ჯგუფი იქნება წარმოდგენილი ამ ინტერესში შეზღუდული არ არის უბრალოდ შეზღუდული გუნდების რაოდენობა 20 გუნდა უნდა კლიანობაში 20 გუნდა უნდა მიიღოს და ვინც დასტრებდება პირველი 20 ვინც გამოაგზავნეს აპლიკაციას დასტრებდება უკვე გამოაგზავნეს ანუ რომელი უნივერსიტეტია რეგისტრაცია გამოცხადდება ცოტა ხანში და ძირითადად მონაწილეობას იღებენ რა თქმა უნდა ილიას სტუდენტები დიდი რაოდენობა ნობით ასევე TSEU-დან ამ ბოლო პროექტზე ინტელექტუალ მარკეტერზე იყო ორი გუნდი, ასევე კავკასიის უნივერსიტეტის SEU და შავი ზღვაც იღებს ხოლმე მონაწილეობას. ანუ იმ კუთხითაც არის მნიშვნელოვანი, რომ ფაქტობრივად ეს პროექტი აერთიანებს სტუდენტებს, ყველაზე ძლიერ ძალას მოდი შევთანხმდეთ ამაზე. როდის იგეგმება, ანუ როდის დაიწყება რეგისტრაცია, საბუთების მიღება და შემდეგ უკვე თამაში როდის არის? პროექტი უნდა ჩატარებულიყო 25 რიცხვში, თუმცა რაღაც გარკვეული პრობლემების გამო ილიას უნივერსიტეტში და გარკვეული პრობლემების გამო გადაიდო პროექტი დაახლოებით ერთი კვირით და რამოდენიმე დღეში დაანონსდება უკვე როცა რეგისტრაცია დაიწყება და ზუსტი რიცხვი შეიძლება ჩვენც არ ვიცით ეს უნივერსიტეტია დამოკიდებული და იმედია მაქსიმალურად მაგრამ ახლა მომავალზე და კიდე მინდა ავისაუბრო ერთ-ერთ თემაზე, ანუ ჩვენი კლუბი ყოველთვის ნებისმიერ პროექტებს ცდილობს, გვაქვს ესეთი დეპარტამენტი, რომელიც ურთიერთობას აწარმოებს სპონსორებთან და ყველა პროექტზე ყავს სხვადასხვა სახის სპონსორები, რომლებიც გამარჯვებულ გუნდს, გამარჯვებულ კაპიტანს გადასცემენ რაიმე სახის პრიზებს. და ამ პროექტზეც ყავს სპონსორები, ესენი არიან ღვინის გალერეა, Sailsway ტრენინგ ცენტრი არის, ბაკურსულა. სპონსორებსაც თქვენ თან იდეთ? დიახ, ჩვენ გვაქვს ესეთი დეპარტამენტი, რომლებიც აწარმოებენ მოლაპარაკებას სპონსორებთან და სპონსორებიც როგორცაც მოდიან. ხარ და ჩვენ სპონსორებიც მოდიან. კი, ანუ მაგალითად აი ამ ბიზნესის თქვენ ჩამოყალიბდით ხეთი სადაგზავნით ერთი ერთში ბიზნეს უმენჯი უნივერსალური ერთი ერთი ფალავა უნივერსალური ადამიანობრება როგორ მოშორება კიდე წადი არა ხეთი შეუთავსებს ყველაფერს ერთად კი არა ხეთი დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ რეკლამის დროა ჩვენს ეთერში დაუბრუნდებით რამდენიმე სიჩ და ყველაფერს